მთავარი სიტყვა ქართულმა ოცნებამ უნდა თქვას. ახლა ისე თვითმმართველობის რეფორმა და არასამთავრობოების პრეტენზიები, მესამე სექტორი ფიქრობს, რომ პარლამენტმა საკუთარი დადგენილებით, რომლის მიხედვითაც შვიდ თვითმმართველ ქალაქს სტატუსი გაუუქმა, კონსტიტუცია დაარღვია. არასამთავრობოები ოპოზიციას საკონსტიტუციო სარჩელის მომზადებისკენ მოუწოდებენ. ინფრასტრუქტურის სამინისტრო კი ყველას კანონისწორად წაკითხვას ურჩევს. მესამე სექტორის საპარლამენტო ოპოზიცია საკონსტიტუციო სარჩელის მომზადებისკენ მოუწოდებს. საქმე პარლამენტის დადგენილებას ეხება, რომლის მიხედვითაც შვიდ თვითმმართველ ქალაქს სტატუსი გაუქმდა. არასამთავრობოები განმარტავენ, რომ დაირღვა კონსტიტუცია, რადგან გადაწყვეტილების მიღებაში მოსახლეობა ჩართული არ იყო. თვითმმართველობის რეფორმა იყო ის ერთ-ერთი ყველაზე კარგი იდეა, რომელიც მართლ პარტიას ჰქონდა თავის დროზე, როდესაც ისინი მათ გადაიბარეს ხელისუფლება და ჩვენ რა თქმა უნდა ვემხრობოდით დეცენტრალიზაციას და ვემხრობოდით ამ რეფორმას. ძალიან სამწუხაროა, რომ მათ შუაგზაზე გადაიფიქრეს დეცენტრალიზაცია და შეცვალეს თავისი მოსაზრებები. ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება ასევე საქართველოს კონსტიტუციას. ოპოზიცია მესამე სექტორის მოთხოვნას იზიარებს და პარლამენტში საჭირო 30 ხელმოწერის შეგროვებას იწყებს. სარჩელით საკონსტიტუციო სასამართლოს უახლოეს მომავალში მიმართავენ. ეს გადაწყვეტილება არ იყო მიღებული ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ ერთადერთი მიზნით, რომ მოახლოებულ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ ცადოს და გაიოლოს გამარჯვება, მოახდინოს ძალაუფლების კონცენტრაცია და თვითმმართველი ერთეულების გამსხვილება. ვეთანხმებით პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ თვითმმართველი ქალაქების გაუქმება იყო არაკონსტიტუციური, მათ შორის ის პროცესი, რომლის შედეგადაც ეს მოხდა, ასე რომ ჩვენ აუცილებლად მივმართავთ საკონსტიტუციო სამართლოს. ზადავართ ვიყოთ ხელმომწერებიც ასეთ სარჩელზე, ზადავართ სხვა პოლიტიკურ ძალებთან ერთად სარჩელის სახით იყოს წარდგენილი, თუ არასამთავრობოების სარჩელს დავეთანხმოთ და მხარი დაუჭიროთ ამ პროცესებში ჩავერთოთ აქტიურად. ინფრასტრუქტურის სამინისტრო ყველას კანონის სწორად წაკითხვას ურჩევს. უწყებაში განმარტავენ, რომ არც ერთი ნორმა არ დაურღვევიათ და გადაწყვეტილება პროცედურების დაცვით მიიღეს. ისინი დაგიქხვენ, რომ ვიღაცა ვიღაცასთან უნდა მისულიყო და ადგილზე ყველა კარდაკარდა ეარა და ელაპარაკა, ამ პროცედურას კანონი არ ითვალისწინებს. გაგზავნილი იქნა მუნიციპალიტეტებში განსახილველად წინასწარ, შემდეგ გამოქვეყნა კიდეც, რასაც ითვალისწინებს პროცედურა საჯარო გამოქვეყნებას, პირდაპირ წერია კანონში და შესაბამისად ამ გამოქვეყნების შემდეგ 20 დღის ვადაში ნებისმიერ პირს, მათ შორის ნებისმიერ იქაურ მოქალაქეს, ასე ვთქვათ, მაცხოვრებელს შეეძლო წარმოედგინა თავისი პოზიციები ტელევიზიებში, სერვის ჯობ და პროცედურების გაყოლოდნენ. კანონიერად მიღებულ დადგენილებაზე საუბრობენ მართლ გუნჩით. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები განმარტავენ, რომ გადაწყვეტილება თვითმართველობის განვითარების სასარგებლოდ მიიღეს. კონსულტაციები ამ გადაწყვეტილებაზე განვლილი იყო მუნიციპალიტეტებთან და ეს გადაწყვეტილება პასუხობს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც დგას რეგიონების განვითარებისთვის. გათვალისწინებული იყო ყველა ის ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური ფაქტორი, რომელიც არსებობს დღეს რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში. ამ გადაწყვეტილებით მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა ბევრად უფრო უახლოვდება მოსახლეობას. პარლამენტმა დადგენილება 15 ივნის მიიღო. თვითმმართველი ქალაქის სტატუსი თელავს, ოზურგეთს, ზუგდიდს, გორს, ამბროლაურს, მცხეთასა და ახალციხეს გაუუქმდა. ამ დრომდე ეძებენ კასპის რაიონში დაკარგულ ტურისტებს. სამაშველო ოპერაცია სოფელ გოსტიბეს მიმდებარე ტერიტორიაზე და ტყეში მიმდინარეობს.